Edward Kokoiti, ახალი ქართული რეგიონების ოკუპაციაზე საუბრობს ცხინვალის ნომერ პირველი კრიმინალი თრუსოს ხეობის მიერთებას ითხოვს განცხადება კოკოითმა ვლადიკავკაზში გამართულ პრესკონფერენციაზე გააკეთა. Ის ამბობს, რომ თრუსოს ხეობა ოსური მიწა. Ადრე თუ გვიან სააკაშვილის ხელისუფლება წავა და ჩვენამ პრობლემას მოაგვარებთ. Ქართული მხარე ოკუპანტის ამ განცხადებას ომის საფრთხეს რუსულ პროვოკაციად და კრემლის გეგმის ნაწილად აფასებს. რა თქმა უნდა, ეს განცხადება ჩვენ უნდა განვიხილოთ იმ კონტექსტში, რომელშიც იყო გაკეთებული განცხადება პატრუშევის მიერ ქართული კვალის არსებობის შესახებ მოსკოვის მეტროპოლიტენში მომხდარ ტერაქტებში. საბოლოო ჯამში, რა თქმა უნდა, ყველაფერი ეს მსახური ვიმას უნდა დაიწყოს სამხედრო აგრესია ქვეყნის წინააღმდეგ, რომლის ამოცანაც იქნება არა თქვა თბილისის აღება, არამედ ყაზბეგის რაიონის ჩამოშორება საქართველოს ტერიტორიისაგან. ეს არის ყურადღების გადატანის მცდელობა რუსეთის ხელისუფლების, რომლის უშუალო წარმომადგენელი არის კოკოითი, იმ ტერაქტებისაგან, სადაც რუსეთის სახელმწიფოს და რუსეთის სამსახურების როლი წარმოჩნდა უაღრესად არასახარბიელოდ.